მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე მომამზადებ უზარმაზარ შაურმას, რომელიც ცხოვრებაში არ მაქვს მომზადებული, თან გამოვიდა ძალიან გემრიელი, მაგრამ შეხვევაში ძალიან დიდი დრო დამჭირდა და ძალიან გამიჭირდა. მოდით გადავხედოთ და ნახოთ რა გამოგვივიდა. პირველ რიგში შეიძინეთ ქათმის ფილე, გაჭერით ორ ნაწილად და მეორე ნაწილს მოაცილეთ არასასურველი ცხიმები. გასუფთავების შემდეგ დაჭერით ტოლ ნაწილებად და მოათავსეთ რაიმე თასში. ქათმის ფილეს დავამატეთ მაიონეზი და კეჩუპი, ოღონ გემოვნებისამებრ მე დავამატე 3 კოვზი მაიონეზი და 3 კოვზი კეჩუპი. შემდეგ ვამატებ ცუნელებს წითელი წიწაკა, დაფქული მდოგვი, მექსიკური სუნელი და პაპრიკა. სუნელების დამატების შემდეგ კარგად მოურიეთ და მოათავსეთ მაცივარში 15-20 წუთი. შემდეგ გადავიდეთ ბოსტნეულზე, დავჭრათ ხახვი, დავჭრათ კიტრი და ასევე პომიდორი. ასევე მაღაზიაში მე შევიძინე კორეული სტაფილო, რომელიც ძვირი ნაღდათ არ ღირდა, 70 თეთრის იყო, მაგრამ შაურმას ძალიან მოუხდა. ასევე შეგიძლიათ დაამატოთ სალათის ფურცელი, მე უბრალოდ მაცივარში მქონდა და იმიტომ დავამატე. გადავიდეთ უშუალოდ ქათმის ფილეს მომზადებაზე, შევწვათ ჩვეულებრივად და გადმოვაბრუნოთ ყოველ 5 წუთში. ზოგადად ფილეს შეწვა ძალიან მარტივია, თავდახურული ჯერ ვთუშავთ და შემდეგ უკვე მაღალ ცეცხლზე ვწვავთ. სანამ ფილე მომზადდება, მანამდე გავამზადოთ სოუსი. მზადდება ძალიან მარტივად: მწვანე ხახვი, ქინძი და მაიონეზი. შეგიძლიათ დაამატოთ დაფქული მდოგვი. ასევე გამოფრჩა მარილი გემოსთვის. კარგად მოურიეთ და გააჩერეთ მაცივარში 10-15 წუთი. შემწვარი ქათმის ფილე დააქუცმათეთ მსხვილ ნაწილებად და მოათავსეთ რაიმე თასში. დროა ყველა ინგრედიენტი ერთად მოვათავსოთ. მოათავსეთ პირველ რიგში შაურმის სოუსი. შემდეგ კარგად წაუსვით და ზევიდან მოათავსეთ სალათის ფურცელი. სალათის ფურცელის შემდეგ კი ზევიდან კორეული სტაფილო. ხოლო კორეული სტაფილოს შემდეგ მოათავსეთ ქათმის ფილე. და ესე გააგრძელეთ, როგორც ვიდეოშია ნაჩვენები. ზოგადად ჩაურმის შეხვევა ძალიან გამიჭირდა, რადგან რო ავწონე გამოვიდა 2.7 კილო და თუ გააკეთებთ ესეთ უზარმაზარ შაურმას, რჩევა იქნება ფრთხილად იყოთ, რომ არ დაგეშალოთ. ზოგადად ეს მომენტი არ შეიმჩნიოთ, რადგან არც ხუმელში და არც ტაფაზე არ დაეტია და მეტი გამოსავალი ნაღდათ არ ჰქონდა. მეგობრებო, შაურმა გამოვიდა უგემრიელესი, დღეისათვის კი სულ ეს იყო. არ დაგავიწყეთ გვერდის გამოწერა და მიირთვით კბილად და გემრიელად.